Am ამერიკული გზავნილების ფონზე კი ივანიშვილის ხელისუფლება ისევ აგრძელებს გამოხატვის თავისუფლებისა და განსხვავებული აზრის ჩახშობას და მოქალაქეების დაკავებას ბანერის ჭერის გამო. საკრებულოსთან კიდევ ერთი პირი დააკავეს, რომელსაც იმავე შინაარსის ბანერი ეჭირა, რის გამოც წინა დღეს დააკავეს 10 ადამიანი და თანაც პოლიციის მხრიდან ძალის გამოყენებით. საკრებულოსთან გუშინ დაკავებული ნოდარ წიწრიაშვილი სოლიდარობას უცხადებს თავისუფლებისთვის მებრძოლ ადამიანებს და მიიჩნევს, რომ რეალური საფრთხე ქვეყანას ოცნების ხელისუფლების პოლიტიკის განექმნება და არა გამოხატვის თავისუფლებით. გუშინ დაკავებულების სასამართლო პროცესები დღეს უნდა გაიმართოს, დაახლოებით 1 საათში გადის წინასწარი დაკავების ვადა 48 საათი. მარიკა ბოლქვაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მარიკა, ხომ არ გახდა ცნობილი სასამართლოს ხდომების კონკრეტული დრო? Yaxsapa პირველ რიგში მაყურებელს ვეტყვი იმას, რომ დაკავებული დავით წიწრიაშვილი გორის წინასწარი მოთავსების იზოლატორშია გადაყვანილი და ის ახლა ელოდება, რომ ჩაინიშნოს მისი სასამართლო პროცესი. პროცედურულად დაკავებიდან 48 საათი აქვს შესაბამის უწყებას იმისთვის, რომ ჩაინიშნოს სასამართლოს ხდომა. წინააღმდეგ შემთხვევაში 48 საათიანი ვადის გასვლის შემდეგ წიწრიაშვილი უნდა გაათავისუფლონ იზოლატორიდან და შემდგომში უნდა ჩაინიშნოს მისი სასამართლო პროცესები, რომელსაც ის დაესწრება და სწორედ იქ გახდება ცნობილი რა ტიპის სანქციას გამოიყენება. მის წინააღმდეგ ეს იქნება ჯარიმა თუ ადმინისტრაციული პატიმრობა. წიწრიაშვილი გუშინ საკრებულოსთან იყო მისული დაახლოებით იგივე შინაარსის ბანერით, რითაც თორნიკე თოშხუა და გუშინ წინ დაკავებული კიდევ 9 დემონსტრანტი ვიხილეთ საკრებულოსთან. ის მან დაკავებამდე განცხადებაც გააკეთა, რომ მისი თვითმიზანი არ იყო ის, რომ ვინმესთვის შეურაცხყოფა მიეყენებინა, უბრალოდ ხვდება, რომ ქვეყანაში ახლა იზღუდება სიტყვის თავისუფლება, მოქალაქეებს აკავებენ პროტესტის გამო, ამიტომ ნოდარ წიწრიაშვილმა გადაწყვიტა, რომ ამ ფორმით გამოეცხადებინა სოლიდარობა დაკავებული ადამიანების მიმართ და აგრეთვე გაეგონებინა რეჟიმისთვის ხმა, რომ არავის ეშინია მათი და ყველა მოქალაქე დადგება და გააჟღერებს საკუთარ სათქმელს კონკრეტულ ლოკაციებზე. არ აქვს ეს მნიშვნელობა, რომელი ქალაქი იქნება თუ რეგიონი. რაც შეეხება მის ბრალს, ის ადმინისტრაციული სამართალდარღვევის კოდექსის 166 მუხლით არის დაკავებული და მას ედავებიან წვრილ მანხული გნობას. კონკრეტულად ადამიანის შეურაცხყოფა არ არის ჩემი კულტურული ფასეულობა, მაგრამ რადგანაც ისინი ცდილობენ ჩვენ შეშინებას, ხო? ეს არის უბრალოდ ფორმა, რომ შიშს არ დაემორჩილოთ, ბიზნეს შეურაცხყოფა ჩემი თვითმიზანი არ არის. ჩვენ იმიტომ არ ვიბრძვით, რომ ვიღაცა მერე შევავიწროვოთ. მე იმიტომ ვიბრძვი, რომ ყველას კონდეს თანაბარი უფლება ამ ქვეყანაში ცხოვრების. ნაცაც, კოცსაც, შუაშიცაც და ასე შემდეგ. თუ იგივე მოხდება და სხვა დაიჩაგრება და სხვა იარსებებს სხვისი ჩაგურის და განადგურების ხარჯზე, მაშინ ჩემს ბრძოლას აზრი არ აქვს. რაც შეეხება გუშინ წინ დაკავებულ თორნიკე თოშხუას და კიდევ 9 პირს, ისინი ამ დრომდე წინასწარი მოთავსების იზოლატორებში რჩებიან სხვადასხვა რეგიონებში, დუშეთში, საგარეჯოში და გურჯაანში და ელოდებიან სასამართლო სხდომების ჩანიშვნას, რომელიც სავარაუდოდ დღის მეორე ნახევარში უნდა გაიმართოს. მაყურებელს შევახსენებ, რომ გუშინ წინ საღამოს თორნიკე თოშხუა გამოჩნდა თავდაპირველად ბანერით და ბანერზე დატანილი კონკრეტული ტექსტით საკრებულოსთან. შემდგომში ის ძალადობრივად დააკავეს მოქალაქეებმა სოლიდარობის გამოხატვა გადაწყვიტეს თორნიკე თოშხუასთვის და სხვა დაკავებული პირებისთვის, ამიტომ ისინიც ჩავიდნენ საკრებულოსთან. შემდგომში კვლავ ძალადობრივად საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებმა დააკავა 9 პირი საკრებულოს მიმდებარე ტერიტორიაზე. განსაკუთრებული აგრესიით საპატრულო პოლიციის მაღალჩინოსანი დავით მამაგეიშვილი გამოირჩეოდა, რომელიც დაკავების დროს მოქალაქეებს სახეში ურტყამდა და თმით ათრევდა და ასე ცდილობდა საპატრულო მანქანებამდე მათ მიყვანას და დაკავებას. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, დავით მამაგეიშვილის სამართლებრივი პასუხისმგებლობა ჯერ კიდევ არ დამდგარა, რაც შეეხება მოქალაქეების დაკავებული მოქალაქეების და სამოქალაქო აქტივისტების დაზიანებას, რაც ზუსტად ვიცით არის ის, რომ იამელითაურს სავარაუდოდ დაკავების მომენტში მიყენებული დაზიანება აღენიშნება. მას დალურჯებული აქვს ხელის და ფეხის ნაწილი, უკვე მოინახულეს იამელითაურის სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა და აგრეთვე გამომძიებელმა და წესით უნდა დაწყებულიყო უწყებაში ამ საკითხთან დაკავშირებით მოკვლევა. ინციდენტი კი არა, კატასტროფა იყო სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმიტომ რომ ბანერთან დაკავშირებით მაშინ როდესაც რაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს ბანერზე დაწერილი გამორიცხულია ამასთან დაკავშირებით პატიმრობის შეფარდება ადამიანებისთვის, მართალია ახლა მოვლენებს უსწრებ და წინ და წინ ვიძახი და პატიმრობის შეფარდება, მაგრამ სხვა მოლოდინი უბრალოდ სამწუხაროდ აღარც გვაქვს. რაც შეეხება იამელითაურს, რომლის ინტერესებსაც ვიცავ მე, ამ მომენტში იგი იმყოფება გურჯაანში, გურჯაანის დროებითი მოთავსების
იზოლატორში და არა მარტო ის, დაახლოებით 4 ადამიანი არის მასთან ერთად. დაზიანებას რაც შეეხება მარცხენა ხელის არეში აქვს ზემოთ მხრის უკანა მხარეს დალუგჯებების სახით და ასევე აქვს ფეხზე. სისტემა ებრძვის ამ სოლიდარობას და მათი მიზანი არის ის ზუსტად რომ ეს მოსუყავი ეფექტი საბოლოო ჯამში არ გამოვიდეს არავინ ქუჩაში და ერთმანეთის მიმართ არ გამოაცხადა სოლიდარობა. თუმცა ჩვენ ვხედავთ მოცემულობას, რომ რამდენიც არ უნდა დააგოვონ, ხვალზე, გმაზე გამოდის უფრო მეტი ადამიანი და ერთმანეთის გვერდში დგომით აცხადებენ ერთმანეთის მიმართ სოლიდარობას. საბოლოო ჯამში ეს დაგავებები, რომელიც საბოლოო ჯამში საპოლიციო ძალის გამოყენებით აფორმებენ და მორჩილებლობით თუ წვრილმანი ხლუბნებით, მიყვავს იმ რეალობამდე, რომ უფრო მეტი ადამიანი გამოდის ქუჩაში და სისტემის ის მიზანი, რომ ჩაახშოს ეს პროტესტი პირიქით აძლიერებს. ხედავთ აქტიურად განახლებულ დაკავებებს, აბსოლუტურად უსაფუძვლო დაკავებებს, რომლის ფარგლებშიც უზღუდავენ ადამიანებს აზრის გამოხატვის თავისუფლებას და ეს არის პირდაპირი დევნა ადამიანებისა, თავისუფალი მოქალაქეების. გარდა ამისა, მათი მხრიდან ვერ ხდება მუხლის შერჩევა, ასე ვთქვათ, თუ რა დარღვევას ჰქონდა ადგილი და უთითებენ წვრილმან ხულიგნობაზე, რაც ასევე ერთ-ერთი ინდიკატორია და პირდაპირ მტკიცებულება იმის, რომ ადამიანების დაკავება ხდება არა იმიტომ, რომ მათ რაიმე სამართალდარღვევა ჩაიდინეს, არამედ იმიტომ, რომ ხდება თავისუფალი აზრის დევნა. გუშინ საღამოს საკრებულოსთან დაკავებულ ნოდარ წიწრიაშვილს ერთი მუხლით აქვს ბრალი წარდგენილი და ერთი მუხლის დარღვევას ედავებიან. ეს არის წვრილმანი ხულიგნობა, ხოლო გუშინ წინ იმავე ლოკაციაზე დაკავებულ 10 პირს ედავებიან როგორც წვრილმან ხულიგნობას, აგრეთვე პოლიციისადმი დაუმორჩილებლობას, რაც წესით 60 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას ითვალისწინებს და ყველაფერის სასამართლო პროცესი სავარაუდოდ დღეს ჩაინიშნება.